გამარჯობა ბავშვებო. მე ვარ ფელისია. ჩვენ დღეს იდეა არ გვაქვს. არა. არა. ამიტომ რა გავაკეთოთ? ვითამაშოთ. არა. აბა? შაპიტოები გახსნი. დღეს არ გვაქვს შაპიტოები. არ გვაქვს დღეს. არ გამიხსნიო. ვიცი, მამიკო, რომ არ გაგიხსნიო, მაგრამ დღეს არ გვაქვს შაპიტოები, მაგრამ. აბა? დღეს ვითამაშოთ თუმთუმით. და ბაღაყით მო. რატო, მამა? წინააღმდეგი ხარ? კაი, მოდი მაშინ ხუთამდე დავითვალოთ. აბა რა ვქნათ მო? შაპიტოები. აბა გააჩინე. რანაირად გავაჩინე? ჯადოქარი ჯოხს მართლა არ გვაქვს, მამა. ჯადოქარი მოგცემ და გააჩინე. დღეს ვიფიქრე, რომ სათამაშოებით ვითამაშებდით, მამიკო. არ მინდა. ეგ რა არის, მამა? ჰა? რატომ იბრაზდები, მამა? იმიტომ რომ შაპიტოები არ მიყიდე. მამიკო, შაპიტოები ხო გავხსნით ჩვენ? თუ არ გაგვიხსნი? არა? ის პირამიდები რო იყო? პირამიდები ხო გავხსენით? მაშინ მერე შაპიტო ვიყიდოთ და შაპიტო გავხსნით. ეხლა ვიყიდო. თია რო ცხოვრობს, იგერ მივიდეთ და ვიყიდოთ. სად მივიდეთ? იგერ მივიდეთ. იგერ რა არის? თია რო ცხოვრობს. მორე მამიკო, შენ ხარ ქართველი. იგერ არა, იქა. აბა თქვი. იქ. იქა. იქა. სადა? იქ. არა მამიკო, იქა. იქა. აბა თქვი, მა ბიჯო. მა ბიჭო. არა, მა ბიჯო. მა ბიჭო. ო მამიკო, გაიგე, იგერ არა მამიკო იქა. იქ. იქა. კაი რა, წავიდეთ. სად წავიდეთ, მამა, ეხლა თან გვიანია მამიკო. აბა რატო დავიღო? რამეს გადავიღოთ. მაშინ ამა გავიხსნი. ეგ რატო უნდა მაშინ არ მოვიძნე. შორს. დუ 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 დუ. მამიკო, საჩუქარი სად არის? დუ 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 დუ. კაი. კაი, აბა აღარ ძია. გოგო. აღარ გაიცი. აი. ბიჭო. ბიდუ დუ. ბიდუ დუ. მოგისმინე მამა. ბიდუ დუ. მამიკო. ბიდუ დუ. მა, შენ სოფელ ბიდუ დუ. იცი რა მაინტერესებს? რა? შენ სოფელში რომ მიდიხარ ხოლმე. ყველაზე მეტად რა გიყვარს? შაპიტოები. ბიდუ დუ. შენ ხარ ბიდუ დუ. მეცინება. რატო გეცინება? რაღაცაზე მოგასწორებ. კაი, ერთი წამი. გამშვიდი. ერთო ჩემო. მამა, თუ მინდა გადაღება. მისმინე, ბავშვებს მოვკავი ახლა შენ რამე ისტორია. ისტორია მოვყვეთ ბავშვებს, მაგრამ გამარჯობა. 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 მამა, შეხედე. რას გავხდა? ეგ რა არის, მა? აბა იქ აჩვენე. აა, კამერას აჩვენე. ვილაპარაკოთ, მა გინდა? არა. რატო? აბა რა გახსნა? რა გახსნა? გახსნა გინდა? ხო გითხარი რომ წავალთ ვიყიდოთ მაშინ. გავხსნით, თან გადავიღოთ ვიდეოგზაში. მე მინდა იქ. რა? აი, ეხლა მაღაზიაში წავიდეთ და ეხლა მინდა რომ ვიყიდოთ და გადავიღოთ. ეხლა გვიანია, მა. ეხლა არ არის მაღაზიები. ხვალ რო გაიღება? ჩანთა. ხვალ რო გაიღება წავიდეთ. ჩანდა. კაი, ბოლო ჯერ გეკითხე, მაინტერესებს მა? არ მაინტერესებს რა კუდა. შენ სოფელში რომ მიდიხარ ხოლმე? ყველაზე მეტად რა გიყვარს?